Arasadze Natsihalaze Shultan ertad saqamshvidobis randomime tsutshi tken nakhavt. Sarasilis gamzrdes menatsvale me. Garda imisa rom saubrobt Saakashvilis. Saakashvili NATO prezidenti ki arasadze. Lobar shegizlia? Tkveni gmertia. Dapirispireba meretshi kheochartul tshupshi gadazrdili kamati randomime adamianis dashaobit dasrulda. აგონია შემოყოფილი სააკაშვილი, ხოლო ცემაკრებაზე გადასვლას და მოქალაქეების დაპირისპირებას ახერხებს. ასრულების ბიუროს გადაწყვეტილება სახელმწიფო ქართულ ჯგუფისა და ქართულ ბანკის აქციების 100% დააყადაღა. მას კერი ნაციონალურად, რა განსხვავებაა დავით ბაქრაძის დაპირებასა და კანონპროექტ შორის, რომელიც პარლამენტმა დაარეგისტრირა. ჩვენ გვჭირდება კანონი, რომელიც იმუშავებს და არა კანონი, რომელიც არ იმუშავებს. სამშობლო სამსახური თუ სადამსჯელო რაზმი ხელისუფლება სიტუაციის გამწვავებაზე მიდის. ხელჩართული ჩხუბი და ფიზიკური დაპირისპირება დღეს გორის რაიონის სოფელ მერეთში მოხდა. ნაცემია რამდენიმე ადამიანი, მათ შორის ქალები. ეგრეთ წოდებული ზონდერები მოსახლეობასთან, ქართული ოცნების ლიდერებთან შეხვედრის დროს გამოიძახეს. ჩხუბში მონაწილეობდნენ სოფლის გამგებელი, საკრებულოს ყოფილი დეპუტატი ნაციონალებიდან, კუდის თანამშრომლები და რაიონის სამშობლო სამსახურის სრული შემადგენლობით უფროსთან ერთად. ადგილი, სადაც ჩხუბი მოხდა, რუსული საგუშაგოდან 200 მეტრითაა დაშორებული. რის გამოც ქართული პოლიცია მუდმივად პატრულირებს, თუმცა ხელჩართული ჩხუბისას ადგილზე არც ერთი პოლიციელი არ გამოჩენილა. სიტუაცია მერეთში მას შემდეგ დაიძაბა, რაც გორის რაიონის საზღვრისპირა სოფელში მოსახლეობასთან შესახვედრად ბიძინა ივანიშვილი ჩავიდა. რამდენიმე წუთში ადგილზე გორის სამაშველო სამსახურის თანამშრომლები გამოჩნდნენ. რუსეთის აგენტი, რუსული ოცნება, ამ ფრაზების სკანდირების ფონზე მაშველებმა ქართული ოცნების აქტივისტთა და მხარდამჭერთა სიტყვიერი და ფიზიკური შედეგად ქართული ოცნების 7 აქტივისტი დაზარალდა. მათ შორის 24 წლის ლიზა შავლოხაშვილი, რომელსაც სახეში იდაყვი მოხდა. ტვინის შერყევის დიაგნოზით გონდა კარგული დაზარალებული, გორის საავადმყოფოში გადაიყვანეს. არანაირ პარტიაში მიერო. მოდა გადიეთ. შენი საქმე არ არის, მე სადვიდგები და სად არა. მე დაიგდმოვლენ, მე და ფიზიკურად გაუსწორდნენ 72 წლის ედემე მახარაშვილსა და მის შვილიშვილსაც. შემოსულები იყვნენ კარბელები, კარბელებს მოყვანილები ყავდათ ბანდიტები ვიღაცეები, ჩვენ გამგებელსა და ყოფილ იმასა რა ქვიან დეპუტატს და ასტეხეს მთელი დებოში იქა მთელი ჩხუბი ოხრობა და დააყარეს ხალხსა, დაქოცეს ხალხი ცემიდან.
Incidenti samsakhval video masalashi kartuli otsnobis tsavrebma goris samasholo samsakhulis khelmzvaneli. Misi tanamshromlebi meretis gamgebeli da sakrebulos qopili deputati amoitsnes. Koalitsiis goris ofitshi amboben rom areuloba soret am adamianebma moatsqes. Ai es aris Leon Bizinashvili. Sakrebulos qopili tsevria. გამოგდებული ყო სამსახურიდან და ცდილობს თავი მოუწონოს რამენაირად ახლა. ეს არის სამაშველო სამსახურში მუშაობს ერთ-ერთი სმენის უფროსია, ეს პიროვნება, ამის სახეს და გვარსაც გავიგებთ. ეს არის გოჩა გნოლიძე, ეს არის სოფელ არბოდან, ყოფილი პოლიციელი და თანამშრომელი და ახლა ზონდერებს ხელმძღვანელობს მაგ რეგიონში. ეს გოჩა გნოლიძე, აი ეს. ეს არის კახალომიძის სამაშველო სამსახურის უფროსი. მეგუნდოდათ, რომ ჩვენ წამოვგებულიყავით იმ პროვოკაციაზე და იმას ეგექნა, ჩვენ ჩხუბი აგვეტეხა მთლიან მასას და მე ალბათ დავეჭირეთ. სანამ მერეჩი სამაშველო სამსახური გამოჩნდებოდა, ქართული ოცნების ლიდერს გორიდან ჩასული პედაგოგები დახვდნენ. ქართული ოცნების ლიდერმა მომხდარი წინასწარ დაგეგმილ პროვოკაცია შეაფასა. ესენი რომ სააკაშვილის მომხრეები იყვნენ მხოლოდ და მათ კონდეს განსხვავებული პოზიცია. მათ ამის გამოთმის საშუალება აქვს და უფლებაც აქვს. არც ერთი არც არ გამოთქვამს, მხოლოდ ყვირიან. ესენი არიან ზონდერბრიგადები, რომლებმაც არ მოხსეს უბრალოდ ადამიანებს გასაუბრების საშუალება. ინციდენტის მიზეზებზე გორის სამაშველო სამსახურში საუბარი არ სურთ. სამსახურის ხელმძღვანელი კი მთელი დღეა სატელეფონო ზარს არ პასუხობს. და მერეჩი მომხდარი ინციდენტთან დაკავშირებით დღის მეორე ნახევარში კომენტარი ასევე გაკეთდა შინაგან საქმეთა სამინისტროდან, როგორც დეტექტო გამომძიებელი აცხადებს, ინციდენტში მონაწილე ადამიანები ვიდეომასალის გაშიფვრის შედეგად უკვე იდენტიფიცირებულები არიან და ფაქტზე დაწყებულია გამოძიება. 2012 წლის 26 ივნის სოფელ მერეჩი მოხდა ინციდენტი, რა დროსაც ადგილი ჰქონდა ფიზიკურ შეხვედრას. პოლიციის მიერ იდენტიფიცირებულია მოხდაში მონაწილე პირები, რომელთა მიმართაც განხორციელდება კანონდაგებული ღონისძიება. მერეჩი მომხდარ დაპირისპირებაზე ასევე კომენტარი გააკეთა პარლამენტის თავმჯდომარემაც დავით ბაქრაძემ არჩევნების წინ ყველას თავშეკავებისკენ მოუწოდა. ყველას მოუწოდებ, მივცეთ ყველა პოლიტიკურ ძალას შეხვედრების შესაძლებლობა, თავი ავარიდოთ მაქსიმალურად ყველანაირ ინციდენტს და შევქნათ პირობები იმისთვის, რომ იყოს ბოლომდე თავისუფალი გარემო, სადაც ყველა გამოხატავს თავის მოსაზრებას, ხოლო რამდენად მისაღები ან მიუღებელია ეს მოსაზრება, ამაზე საბოლოო ვერდიქტს გამოიტანს ხალხი არჩევნების დღეს და საარჩევნო პროცესში. მერეთიდან დაბრუნების შემდეგ ასევე საგანგებო ბრიფინგი მოიწვია კოალიცია ქართული ოცნების ლიდერმა ბიძინა ივანიშვილი აცხადებს, რომ ის რაც დღეს გორის რაიონის საზღვისპირა სოფელში მოხდა, ის იყო ხელისუფლების მიერ დაგეგმილი პროვოკაცია. კადრებში ნახეთ ჩანაწერები. ეგრეთ წოდებული ზონდერები იქ როგორ აქტიურებენ, შამაიგაში ჩაცმულები. ერთ-ერთი ამოიცნეს, ერთ-ერთი ზონდერი გახლავთ გორის სამაშველო სამსახურის უფროსი. გორის სამაშველო სამსახურის უფროსი, რომელიც ექვემდებარება პოლიციას, ეს პოლიციის ერთ-ერთი ქვედანაყოფია. სამაშველო აბსოლუტურად კარგად ჯდება. ძალიან ცდილობდა, რომ ეშველა პროცესებისთვის, რაც სააკაშვილის ხელისუფლების დასასრულს მოახცევებს. აგონიაში მყოფი სააკაშვილი მხოლოდ ზემატყებაზე გადასვლას და მოქალაქეების დაპირისპირებას ახერხებს. დამწუთებში ცნობილი ხდება, რომ ცოტა ხნის წინ გორის რაიონში სწორედ მერეჩი მომხდარ ინციდენტთან დაკავშირებით დააკავეს ალიკა კიკოლაშვილი. კიკოლაშვილი ქართული ოცნების წევრია და ის დღეს მერეჩი გამართულ დღევანდელ შეხვედრას ესწრებოდა. მადლობა თამდა სანიკიძე საუბრობდა მერეჩი მომხდარი ხელჩართული ჩხუბის შესახებ. ჯარიმის გადახდის ვადის ამოწურვამდე ერთი დღით ადრე საახსრულებლო ბიურომ ქართული ჯგუფის აქციების 100%, ქართული ბანკის 100% და პროგრეს ბანკის 21% დააყადაღა. აღსრულების ბიურო ეროვნული ბანკის მონაცემებს ეყრდნობა, თუმცა ქართული ბანკში აცხადებს, რომ ბიძინა ივანიშვილი ქართული ჯგუფის აქციების 0.1%-ის ფლობელი არ არის. რა ქონებაა კოალიცია ქართული ოცნების ლიდერის სახელზე რეალურად ბიძინა ივანიშვილის ფლობელობაშია უძრავი ქონება? სოფელ ჭორვილაში, დაბა ბაკურიანში, სოფელ ნატანებში, საგურამოსა და წყნეთში. მის სახელზე არ არის გაფორმებული თბილისში მდებარე ეგრეთ წოდებული მინის სასახლე, ის არ ფლობს წილს ქართულ ჯგუფში და მათ შორის არც ქართულ ბანკში. იმედა დარსალია საუბრობს ქართულს 100%-ის დაყადაღების დეტალებზე, იმედა რანაირად მოხდა ქართულს აქციების დაყადაღება, თუ ბიძინა ივანიშვილი არ არის ამ აქციების ფლობელი. ბიძინა ივანიშვილს, თუმცა ქართულ ჯგუფის აქციების 100% და ქართულ ბანკის აქციების 100% ხელისუფლებამ ერთი საათის წინ დააყადაღა.
ასრულების ეროვნულმა ბიუროს ვადების დარღვევი დააყადაღა ქონება, რომელიც ბიძინა ივანიშვილს არ ეკუთვნის, თუმცა ამტკიცებენ, რომ ივანიშვილს ეკუთვნის არა და წილები ივანიშვილმა მის ვაჟს მას შემდეგ გადაუფორმა, რაც პოლიტიკაში მოვიდა, იმის გამო, რომ ბიზნესის და პოლიტიკის აღრევა არ მომხდარიყო. რამდენიმე წუთი წინ ასრულების ეროვნულმა ბიუროს სწორედ დაყადაღებასთან დაკავშირებით გაავრცელა განცხადება, მოგვიანებით კი კომენტარის გააკეთა. საარციო საზოგადოება ბანკი ქართუს აქციების 100% ფლობს საარციო საზოგადოება ქართუ ჯგუფი, რომლის აქციების 100%-ის და ადრეთვე საარციო საზოგადოება პროგრეს ბანკის აქციების 21.7%-ის მესაკუთრეა ბიძინა ივანიშვილი. შესაბამისად, ბიძინა ივანიშვილი წარმოადგენს საარციო საზოგადოება ბანკი ქართუს აქციების 100%-ისა და საარციო საზოგადოება პროგრეს ბანკის აქციების 21.7%-ის ბენეფიციარ მესაკუთრეს. ახსრულების ეროვნულმა ბიუროს თბილისის სააპელაციო სასამართლოს მიერ 2012 წლის 20 ივნის დაცემული საახსრულებო ფურცლების ახსრულების უზრუნველყოფის მიზნით ყადაღა დაადო ბიძინა ივანიშვილის აქციების 100% ქართულ ჯგუფში, აქციების 100% საარციო საზოგადოება ქართულ ბანკში, ადრეთვე აქციების 21.7% საარციო საზოგადოება პროგრეს ბანკში. წერილობით მოწოდებული ინფორმაცია, რომელსაც ჩვენ ვაკლებთ, ეს გახლავთ ეროვნული ბანკის მიერ წარმოდგენილი წერილობით ინფორმაცია, რომელიც ადასტურებს იმას, რომ ბიძინა ივანიშვილი არის 100% წილის მფლობელი ქართულ ბანკის. როგორც კი ვიხდებით ინფორმაციას პირზე არსებული პირის სახელზე რიცხვის ქონების შესახებ, მაშინ ხორციელდება ისრობითი ქონისძიება. ეს არის პრევენცია ერთგვარი სახსრებო წარმოებაში, რომ არ მოხდეს ქონების გასხვისება და არ მოხდეს კრედიტორის დაუკმაყოფილება. ბიძინა ივანიშვილის ადვოკატები ეროვნულ ბანკს ყურში ადანაშაულებენ, რადგან ასრულების ბიუროს სწორედ ეროვნულ ბანკს მოსთხოვა ინფორმაცია, თუ ვინ იყო ქართუ ჯგუფისა და ქართუ ბანკის აქციების მფლობელი. ეროვნულმა ბანკმა კი მათ მიწერა, რომ ივანიშვილია 100% მფლობელი, რაც ოფიციალურად არ დასტურდება. რამდენიმე წუთი წინ ივანიშვილის ადვოკატს ვესაუბრეთ, რომელიც ამბობს, რომ ეს არის უკანონო მოქმედება ხელისუფლების მხრიდან. შალვა თადუმაძემ დღეს შუადღით 25 გვერდიანი დოკუმენტაცია გადასცა ასრულების ბიუროს, სადაც დასტურდება, რომ ივანიშვილი არ არის ამ კომპანიის მფლობელი და ამ კომპანიებს ფლობს ოფშორში დარეგისტრირებული რამდენიმე კომპანია. ანუ იძულებით ღონისძიებები გამოიყენა ასრულების ბიუროს მესამე პირზე, ანუ ვირჯინის კუნძულებზე დაფუძნებულ კომპანიებზე, რაც ნიშნავს, რომ დავა საერთაშორისო დონეზე აუცილებლად გადავა. მას შემდეგ, რაც მან გადაწყვიტა პოლიტიკაში წასვლა, მან გამიჯნა პოლიტიკა და ბიზნესი და აღნიშნული წილები გადასცა უტა ივანიშვილს, თავის ვაჟს. ანუ გაასხვისა იმ კომპანიის წილები, რომლებიც ირიბად ქართულ ბანკის დამფუძნებელები არიან. ირიბად და არა პირდაპირ. ბიძინა ივანიშვილი არც ქართულ გრუპში, არც ქართულ ბანკში და არც იმ კომპანიებში, რომლებიც ირიბად არის დამფუძნებელი ქართულ ჯგუფის და ქართულ ბანკის, წილი არ გააჩნია. მიუხედავად ამ ინფორმაციის ფლობისა, აბსოლუტურად კანონდარღვევით საახსრულებო ბიურო მიიღო უკანონო გადაწყვეტილება. აქციების დაყაბდაღებამდე ჩვენ ქართულ ჯგუფისა და ქართულ ბანკის ხელმძღვანელ ნოდარ ჯავახიშვილს ვესაუბრეთ, რომელმაც გვაჩვენა წერილი, რომელიც გადაურზავნა ასრულების ეროვნულ ბიუროს. აი პარასკევის პასუხი. თქვენი 2012 წლის 21 ივნის წერილის საფუძველზე გაცნობთ, რომ ბიძინა ივანიშვილი და პასპორტის ნომერი აქაც მითითებული, ასე ვთქვით, არ წარმოადგენს სააქციო საზოგადოება ქართულ ჯგუფის აქციონერს და ამასთანავე წარმოგიდგენთ სააქციო საზოგადოება ქართულ ჯგუფის აქციათა რეესტრის ამონაწერს. და ეს ამონაწერის გაუგზავნეთ, რომელშიც წერია, ვინ არის სააქციო საზოგადოება ქართულ ჯგუფის დამფუძნებელი. ქართულ ბანკის დამფუძნებელი არის 100% აქციის მფლობელი არის სააქციო საზოგადოება ქართულ ჯგუფი და ქართულ ჯგუფს ყავს 6 კომპანია დამფუძნებელი. ნოდა ჯავახიშვილმა რამდენიმე წუთი წინ ინტერპრეს ნიუსთან გააკეთა კომენტარი, სადაც მისთვის გაუგებარია რა დააყადაღეს, როგორც თავად ამბობს, გაუგებარია რა დააყადაღეს, როცა ივანიშვილი აქციებს არ ფლობს. ასევე კომენტარს აკეთებს თინა ხიდაშელი ინტერპრეს ნიუსთან. მისი აზრი, დააყადაღებული ქონება ივანიშვილისათვის დაკისრებული ჯარიმის ოდენობას ბევრად აღემატება. რაც ეხება ივანიშვილის ადვოკატები, ინტერპრეს ნიუსს უცხადებენ, რომ არჩილ კმილაშვილმა განუცხადა, ბიძინა ივანიშვილი პროგრეს ბანკში მართლაც ფლობს აქციების გარკვეულ რაოდენობას, რის გამოც კანონის გადასახედიდან იქ მისი წილების დაყადაღება ნორმალური და სწორი პროცესია. მადლობთ, ეს იმედა დარსალია იყო. მადლობა, იმედა.
Kartuchgupis daqa daqeba da khelchartuli chubi mereci Mikhail Saakashvili's gushindel gamoslas ukve moqva pirveli shedegebi. Es aris nulovani tolerantoba sakartvelos prezidentisgan. Avlobris rezidentsiashi gushin tsakitul sitqvashi politikuri oponentebis mimart mukaramats gaijghera. Demokratiis qidva archevnebis echkvesh daqeneba amizedit Saakashvilam tsvaneshuki mitsa sakhamtsipo utqvebs gadasuliqven radikalur kmedebebze. Raitkva gushin sakhamtsipo mokheleebtan shekhvedraze politikuri oponentebi represiebis akhali talghis datsqebaze saubroben. Criminal Risam Aros in Arm the Gamuts had a Bunulo and Tolerant of a Sina Sarchanot Adresati Shetola. Quite inspirally, Piriam Jared, political opponent of the Alparak that all as soon as Archon of his legitimate robots, Echkusha and of Polizzi Democrat. Nulo and Tolerant was pretty big of machine, Taikreba Akla, or Gorican on the Royce Mimart, Chueni Pasuhimat Mimart, Ikreba, or Maki. Ertis Crew, Amselvis, Daupi Speed, but Samarta system is proportionate Zala. Holomeores Crew. Matstelovs დაუპირისპირდება ჩვენი გადამეტებული დისპროპორციული ნება რომ მომავალი არჩევნები იყოს მაქსიმალურად გახსნილი ტრანსპარენტული და დემოკრატიული. Წარსული გამოცდილებიდან გამომდინარე მართველი ძალის დემოკრატიულობის ნაკლებად ჯერათ ხელისუფლების პოლიტიკურ ოპონენტებს. მათი აზრით პრეზიდენტი დემოკრატობანას თამაშს დასავლეთის თვალისასახელად განაგრძობს. ერთადერთი კაცი დღეს ვინც აყალბებს არჩევნებს და ვისი იდეოლოგიას მუშაობს ამიმართულებით ეს არის სააკაშვილი. Მას არ აქვს რესურსები ამას ვერაცნობიერებს და ხიდებს ვაფს. ერთადერთი რაც არო ვერ მოახერხებს. ვერაფრის გაყალბებას ვერ მოახერხებს. დემოკრატიული პროცესებისთვის ყველაზე დიდი საფრთხე თავად მმართველი გუნდია. ასე ფიქრობენ ახალ მემარჯვენეებში და 2008 წლის საპრეზიდენტო და საპარლამენტო არჩევნებს იხსენებენ. პრეზიდენტი ყოველთვის ამბობდა, რომ სახელმწიფო და თვითონ ის იქნება გარანტი ქვეყანაში სამართლიან გარემოში არჩევნების ჩატარებისა. მაგრამ სამწუხაროდ ისიც რეალობაა, რომ სწორედ მართველი პარტია, სწორედ ხელისუფლების წარმომადგენლები არღვევდნენ ყოველთვის საარჩევნო კანონმდებლობას და ფინანსურ და ადმინისტრაციულ რესურსს იყენებდნენ. წინასაარჩევნოდ ნულოვანი ტოლერანტობის გამოცხადება ფსიქოლოგ რამა საყვარელიძეს სახიფათო გზავნილად ეჩვენება. აზრე პოლიტიკური ოპონენტების მიმართ მარტო ესეთ მკვახე სიტყვა ისმოდა და არაპოლიტიკური მოწოდება. ეხლა მოწოდება შესაბამისად დაიწყება გადაჭარბებული და დღეს უკვე პირველი ფაქტი ჰქონდა გადაჭარბებული შესრულება ამ მოწოდების. Experti ფიქრობს, რომ გაყალბების ბერკეტებს ხელისუფლება ფლობს და პრეზიდენტის ნულოვან ტოლერანტობას ქვეყანა ნულოვან დემოკრატიამდე მიჰყავს. Maskeri parlamentში უკვე ინიცირებულია მართველი გუნდის ინიციატივის თანახმად საავადმყოფო ტრანზიტი მხოლოდ საარჩევნო კამპანიის ფარგლებში ორი თვის განმავლობაში იმოქმედებს, თუმცა ოპოზიცია ავადის გახანგრძლივებას ითხოვს. ცვლილებები საარჩევნო კოდექსში შედის და მისი აღსრულება კომუნიკაციების მარეგულირებელ კომისიას ევალება. Savaldebulo tranzitis shesakheb kanon proekti parlamentshi ukve initsirebulia byuros dghevandel sagangebos khdomaze initsiativa ki yuridiuluma komitetma tsaradgina. Dghevandel byuros khdomis tsiritadi mizani iqo initsireba im initsiativis romelis randomime dghis tsin ikna gakhpovanebuli romelis cheekheba sakabelo mautsqebleps da satelevizio arkhebs shoris shetakhbebis miqtsevis savaldebulobas tsinasaarchevno periodshi. Egret tsodebuli maskeris principis parlamenti momdevno qviras dachkharebuli tsesit ganixilavs da damtkitsebis shemtkhovashi kanoni kholot tsinasaarchevno kampaniis datsqebidan khmis mitsemis protsesis dasrulebamde imokmedebs. Prezidentis dzanebulebis zalas shesulis dghidan es ari ortviani periodi archevnebamde საკაბელო მაუწყებლებს უჩდებათ ვალდებულება ამ კანონის შესაბამისად რომ გადასცენ საქართველოსი ლიცენზირებული ყველა საერთო მაუწყებლის სიგნალი. საპარლამენტო ოპოზიცია მასკერის მოქმედების 60-დღიანი ვადის კიდევ 20 დღით გახანგრძლივებას ითხოვს. ხმების დათვლის პროცედურიდან ოფიციალური შედეგების გამოქვეყნებამდე. მას არჩევნების მერე პერიოდი წარმოუდგენია როგორც ჩანს დრამატულად თავისი პოზიციიდან გამომდინარე, თუკი იგი აპირებს რომ გააყალბოს ეს არჩევნები და ბუნებრივია გაყალბებული არჩევნების ფონზე კარგად შეგვიძლია წარმოვიდგინოთ რა მდგომარეობაში იქნება მთელი ქვეყანა, ალბათ პროტესტიდან გამომდინარე ისინი შეეცდებიან რომ ვაკუუმში საინფორმაციო ვაკუუმში ამყოფენ რეგიონები განსაკუთრებით. ესევე მნიშვნელოვანია რომ სულ მცირე ჩვენი იდეა და წინადადება რომ არჩევნების ოფიციალურად გამოცხადება რომელიც არ მოაღემატებოდეს 20 დღეს, სწორედ ეს 20 დღე იმოხდეს ასევე მასკერის მოქმედების ქვეშ. ახალი კანონი მიღებისთანავე ამოქმედდება და მის აღსრულებას მარეგულირებელი კომისია გააკონტროლებს. შეუსრულებლობის შემთხვევაში საკაბელო მაუწყებლებს ფულადი ჯარიმა დაეკისრებათ.
Riti განსხვავდება მსოფლიოში აპრობირებული მასკერი იმ კანონ პროექტისგან, რომელიც დღეს საქართველოს პარლამენტში შევიდა და რა პასუხისგებლობა დაეკისრება საკაბოლოო ოპერატორს, თუ მან კანონით დაკისრებული ტრანზიტის ვალდებულება არ შეასრულა. პროექტი, რომელიც დღეს ბიუროზე განიხილეს, არ ითვალისწინებს ყისიერ რეაგირებას. Თუ საკაბოლოო ოპერატორმა უარი თქვა საარჩევნო პერიოდში რომელიმე ტელევიზიის ჩართვაზე, მის საგნს კომისია განიხილავს და ჯარიმას დააკისრებს. ამასობაში კი დავის პროცესის შესაძლოა იმდენად გაიწელოს, რომ ტელევიზიების ქსელში ჩართვის სავალდებულო ორთვიანი პერიოდის ვადაც გავიდეს. ეს გამონაკლისი შეეხება საარჩევნო პერიოდს, როდესაც საზოგადოების განსაკუთრებული მნიშვნელობის და განსაკუთრებული ყურადღების საგანს წარმოადგენს სწორედ ინფორმაციის ხელმისაწვდომობა. პარლამენტის სპიკერი გასულ კვირას ირწმუნებოდა, რომ მასკერის პრინციპი საარჩევნო პერიოდს შეეხებოდა. თუმცა კოდექსის დღეს დარეგისტრირებული ცვლილების პროექტის მიხედვით, საკაბელო კომპანიები ტელევიზიების სიგნალს მხოლოდ არჩევნების დღემდე გაატარებენ. კანონმდებლობის თანახმად, საარჩევნო პერიოდად არჩევნების თარიღისა და შედეგების ოფიციალურად გამოცხადებას შორის არსებული მონაკვეთი ითვლება. არჩევნები არ მთავრდება, როდესაც ადამიანები მიდიან და ყუთში აგდებენ ბიულეტენებს. არჩევნები მთავრდება მაშინ, როდესაც ამის შემდეგ დათვლიან გაილის ბევრ პროცედურას. შეიძლება იყოს სასამართლო, შეიძლება ასე ვთქვათ გაოქმები გაოქმდნენ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს არ არის საინტერესო საზოგადოებისათვის. როგორც მინიმუმ მე მიმაჩნია, რომ არჩევნების შედეგების შეჯამებამდე უნდა იქნეს ეს გადაწეული და ეს არის ჩვენს შენიშვნებში და კომენტარებში უკვე მიწოდებული გვაქვს პარლამენტისთვის. კამპანია ის შენგეხებას მონაწილე მედია და არასამთავრობო ორგანიზაციებს ისიც აინტერესებს, რა მოხდება იმ შემთხვევაში, თუ საკაბელო კომპანიები პაკეტის განახლებაზე უარს იტყვიან. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აი ამ კანონის ამოთხოვნის აღსრულების ეფექტური მექანიზმები არსებობდეს, რასაც არ ითვალისწინებს ეს ინიციატივა. ყველა იმ რეგულაციაზე, რომელიც უკავშირდება საარჩევნო პერიოდში მაუწყებლობას, ეს არის უფასო საეთერო დრო, ეს არის რეკლამასთან დაკავშირებული, ფასიან რეკლამასთან დაკავშირებული საკითხები, მათ შორის ეს საკითხიც იქნება კომუნიკაციების მარეგულირებელი კომისიის შესაფასებელი. ტელეკომპანია კავკასიის ხელმძღვანელი ამბობს, რომ მასკერის დღეს წარმოდგენილი ფორმულირების დაკანონებით მხოლოდ თბილისში მაუწყებელი ტელეკომპანიისთვის არაფერი შეიცვლება. რეგიონები კავკასიისთვის ისევ ხელმიუწვდომელი იქნება. რეალურად შესაძლოა ამ კანონპროექტის ვარიანტით, რომელიც მე ვნახე, ისარგებლოს სიტყვაზე მეცხრე არხმა და მაესტრო, მაგრამ კავკასია ვერ ისარგებლებს. პარლამენტი მასკერის პრინციპთან დაკავშირებით საარჩევნო კოდექსში ცვლილებების პროექტს მომავალ კვირას დაამტკიცებს. 4 თვე ოპტიკურ ბოჭკოვანი კაბელის მოლოდინში საქართველოს ინტერნეტ პროვაიდერები მეცხრე არხთან თანამშრომლობისგან თავს იკავებენ. საქმე ეხება ტელევიზიის ოფისში მაღალი სიჩქარისა და ხარისხის ინტერნეტის შეყვანას, იმის გამო, რომ მეცხრე არხის ინტერნეტ სერვისით უზრუნველყოფაზე კომპანიები უარს აცხადებენ, ტექნიკურად ტელევიზიის მუშაობა ფერხდება. მეცხრე არხის დირექციამ ქსელში ჩართვის თხოვნით კავკასუს ონლაინს და სილქნეს რამდენჯერმე მიმართა, თუმცა კომპანიებისგან ოფიციალური პასუხი დღემდე არ მიუღია. კომპანია სილქნეტი და კავკასუს ონლაინი საქართველოში ოპტიკურ ბოჭკოვანი ინტერნეტის ყველაზე მსხვილი პროვაიდერები არიან. ტელეკომპანია მეცხრე არხმა ორივე კომპანიას ქსელში ჩართვის თხოვნით რამდენჯერმე მიმართა, თუმცა ბიზნეს წინადადებისთვის არც ერთ არ უპასუხია. ყველაზე მსხვილი ინტერნეტ პროვაიდერები, ყველაზე მსხვილი კი არა, ის ვისაც საერთოდ ინტერნეტ, ანუ ოპტიკურ ბოჭკოვანი ინტერნეტის მომსახურების მოწოდება შეუძლია საქართველოში, მეცხრე არხს ისინი უარსებონებიან ინტერნეტის მომსახურების მიწოდებაზე. კომპანია კავკასუს ონლაინმა მეცხრე არხის შენობის მფლობელისგან თხოვნის მიღების შემდეგ მიწისქვეშ მილების დამონტაჟება დაიწყო, თუმცა გაურკვეველი მიზეზის გამო სამუშაოები შეწყვიტა. კომპანიის წარმომადგენლებმა სატელევიზიო კომენტარისგან თავი შეიკავეს. სამწუხაროდ, თქვენს მისამართზე ჩვენი სერვისი დღეისთვის არ არის ხელმისაწვდომი. როგორც ქსელის განვითარების ფარგლებში არსებული ტექნიკური სამუშაოები დასრულდება, ჩვენ შეგატყობინებთ. სააქციო საზოგადოება სილქნეთს მეცხრე არხმა პირველად 14 მარტს, მეორედ კი 14 მაისს მიმართა. ტელევიზიას ოფიციალური პასუხი არც მათგან მიუღია. იარი ძალიან ძველი ხალხი საქართველოსია, არანაირი პრობლემა არ შეიძლება რომ იყოს, იმიტომ რომ მეცოდინება დაუცხელა და ეს სახელგანწყობილი რაღაცა პრობლემაა. ამ ეტაპზე ტელევიზია ეგრეთ წოდებული Wi-Fi-ის ინტერნეტით სარგებლობს. იმის გამო, რომ ოპტიკურ ბოჭკოვანი ინტერნეტის პროვაიდერები მეცხრე არხთან თანამშრომლობისგან თავს იკავებენ, ტელევიზიის მუშაობა ფერხდება. თითქმის ხელმოჭრილები ვართ. ერთმა დაიწყო კიდევაც გამოყვანა, მაგრამ რო გაიგო, რომ ეს ეხება Y-გას, მაშინ Y-გა ეყვა ეს ტელევიზიას და მეცხრე არხს და ახვია თავის კაბელები და წავიდა უკვე. მედია ექსპერტი იანთაძე კომპანიების მხრიდან მსგავს დამოკიდებულებას ქვეყანაში პოლიტიკურ გარემოს უკავშირებს.
დარწმუნებული ვარ, რომ ამ ინტერნეტ პროვაიდერებსაც ძალიან დიდი სურვილი აქვს და ბიზნეს ინტერესი აქვს, რომ თქვენ იყოთ მათი მომხმარებელი, მაგრამ ვერ ხართ მათი მომხმარებელი, ამის არჩეული არის პოლიტიკური. მეცხრე ახმა სხვადასხვა კომპანიას ტელეკომპანიის ტერიტორიაზე ოპტიკურ ბოჭკოვანი კაბელის მეშვეობით ინტერნეტის მოწოდების თხოვნით არაერთხელ მიმართა. არც ერთი კომპანიისგან ტელევიზიას 4 თვის განმავლობაში ოფიციალური პასუხი არ მიუღია. თქვენ უყურებთ მე-19:00-ზე ჩვენი მოსმენა, ასევე შეგიძლიათ რადიო უცნობზე FM 98. 2012 წლის 26 ივნისს სოფელ მერეთში მოხდა ინციდენტი, რა დროსაც ადგილი ჰქონდა ფიზიკურ შეხლახშემოხლას. პოლიციის მიერ იდენტიფიცირებული არიან მომხდარ ფაქტში მონაწილე პირები: ჭიღლაძე ლაშა, ოდიშვილი ალექსანდრე, კიკოლაშვილი ალექსანდრე და ბზიშვილი დავითი. აღნიშნულმა პირებმა ჩაიდინეს ადმინისტრაციული სამართალდარღვევა, რის გამოც დაკავებულები არიან პოლიციის მიერ და გადაყვანილი იქნებიან გორის რაიონში. რაიონულ სასამართლოში ამ ინფორმაციას პოლიცია ავრცელებს. ლაზიკაში ირანული ფული იდება, მეზობელი ქვეყნის ბიზნესმენები მზად არიან ზღვისპირა ქალაქის მშენებლობაში მილიარდობით კაპიტალი დააბანონ. ხელისუფლება თანახმა ირანული წინადადება განიხილოს თარობაში, აცხადებ, რომ დაინტერესება სხვა ქვეყნების ინვესტორებსაც აქვთ, თუმცა რომელი ქვეყნის წარმომადგენლებს ამას არ აკონკრეტებენ. ექსპერტები არ გამორიცხავენ, რომ ხელისუფლების მთავარი საინვესტიციო პარტნიორი ლაზიკაში სწორედ ირანი გახდეს, რის შემდეგაც ქვეყანა პოლიტიკურ იზოლაციაში მოექცევა. ტურისტულ და აგროსამრეწველო სექტორში პოზიციების გამყარების შემდეგ ირანული კაპიტალი მზად ამხრივ ინფრასტრუქტურულ პროექტებში ჩაერთო. ირანული ბიზნესმენების პოზიცია გაზეთ ფაინანშალთან ქართული ირანული ბიზნეს განვითარების ცენტრის ხელმძღვანელმა მაჰმუდ დავარმა გაახმოვანა. ლაზიკას შესახებ ინფორმაციის გავრცელების შემდეგ ინვესტორთა ჯგუფი პროექტით დაინტერესდა. გარწმუნებთ, რომ ირანელები ლაზიკას მშენებლობაში მონაწილეობას მიიღებენ და საამისოდ საქართველოში დიდძალ ფულსაც ჩადებენ. ირანული დაინტერესების შესახებ ხელისუფლებაში ინფორმაცია უკვე აქვთ. პოტენციურ ინვესტორებთან კონკრეტულ მოლაპარაკებებს მთავრობა სექტემბერში ლაზიკას ეკონომიკური მიზანშეტონილობის დასკვნის მომზადების შემდეგ ეკო. არ არის მხოლოდ ირანული ინვესტორთა ჯგუფი, არამედ არსებობს დაინტერესებული ინვესტორები უკრაინიდან, აზერბაიჯანიდანაც, აღმოსავლეთი და ცენტრალურ ევროპის ქვეყნებიდან, თურქეთიდანაც მათ შორის, ასე რომ ჩვენი კარი ყველასთვის ღიაა, ჩვენ კონკრეტულ წინადადებებს განვიხილავთ კონკრეტულ ფორმატში. ექსპერტები ირანული კაპიტალის მიმართ მართველი წრეების მზარდ დაინტერესებას პოლიტიკური ორიენტირების ცვლილებით ხსნიან. როდესაც დემოკრატიის ხარისხი კატეგორიულად უახლოვდება, კი არა, შორდება დასავლურ სტანდარტებს, მაშინ რასაკვირველია, უკეთესი გარემო არსებული ხელისუფლებისთვის, ვიდრე ღერძი თეგერანი მოსკოვი, არ არსებობს. ლაზიკას მშენებლობის ეკონომიკური მიზანშეწონილობის საკითხს დღემდე სკეპტიკურად უყურებენ ანალიტიკოსები. რეალურად ეკონომიკურად ამას არანაირი საფუძველი არ აქვს ამ პროექტს რომ განხორციელდეს. თუმცა ახლა თვალში ნაცრის შეყრის მიზნით შეიძლება რაღაცა პატარ-პატარა აქციები განხორციელდეს და უშუალოდ გაიხსნას იგივე ინვესტიციის სახლი. ლადო პაპავა ამტკიცებს, რომ მასშტაბური პროექტების წარმატებით განხორციელების პრაქტიკა ხელისუფლებას არასახარბიელო აქვს. თავისუფალი ინდუსტრიული ზონების ინიციატივა დაწყებიდან რამდენიმე წელიწადში პრეზიდენტმა სააკაშვილმა თავადვე აღიარა წარუმატებლად. ლაზიკაში გადასახლებას ხალხს ნამახვანის ჰესების მიმდებარე ტერიტორიის სოფლებიდან უპირებენ. გადასახლება კი ჰესების მშენებლობის შემთხვევაში რეგიონის 14 სოფლის 213 ოჯახს ემუქრება. ამის შესახებ ინფორმაციას ნეტგაზეტი ავრცელებს. სწორედ ინტერნეტ გამოცემა წერს, რომ ხელისუფლება ადგილობრივ მოსახლეობას ლაზიკაში უპირებს ჩასახლებას. სოფლის ცხოვრებლებს ტერიტორიის დატოვება არ სურთ. ჰესების მშენებლობის შემთხვევაში ეკოლოგიური კატასტროფის საფრთხეცაა. ნამახვანის ჰესების მშენებლობა სახელმწიფოს მილიარდი დოლარი დაუჯდება. ნამახვანის ხეზების კასკადის მშენებლობის შემთხვევაში ენერგეტიკის სამინისტრო მოსახლეობას ალტერნატიულ ფართებს სხვა ქალაქებთან ერთად ლაზიკაშიც სთავაზობს. დიდი კაშხლის პროექტის განხორციელების შემდეგ ადგილობრივების თქმით, წყლის ქვეშ აღმოჩნდება ათასობით ჰექტარი სასოფლო სამეურნეო სავარგული და ტყის მასივი, განადგურდება უნიკალური ჯიშის ვენახებიც. წყაროს წყლები არის ისეთი შვილი, რომელთა თითო წყაროს წყლის აკარგვა სახელმწიფოსთვის, მე მგონი, ეს იქნება ზარალის მომტანი. როცა არის ეს გლობალური გათბობა და მსოფლიოში წყლის კრიზისი არის, ხო, ისეთი წყაროების დაკარგვა, რომელიც ნამოხანგის მშენებლობის, რომელიც აიკარგება, ხო, ის მე მგონი ზარალი იქნება ქვეყნისთვის. ჩემი პოზიცია ის არის, რომ მე არ მინდა წასვლა. მირჩევნია თუ ადგილზე დავრჩები.
ადგილობრივების თქმით, ტერიტორიის დატოვება სოფლის მოსახლეობას ენერგეტიკის მინისტრის მოადგილემ შესთავაზა, თუმცა 790 ადამიანის გასახლება მათი ქონების ადეკვატური კომპენსაციის გარეშე ხდება. ამაზაურება როგორ იქნება, ისიც არავინ არ იცის. ადამიან ხო უნდა ცხოვრება, ახლა აი იმ კალკალის ხში ვდივართ ახლა თანა. აი იმ კალკას ვუდებ 20 წელიწადი ვგაიზებ და დაყופי მოგცეს. ტრიალმიდორზე დაგასახლებენ და მოგეცით ყველაფერიო, რაფერის მე. ნამახვანის ხესების კასკადის მშენებლობა ჩრდილო-დასავლეთ საქართველოში, კერძოდ ლაჯანურისა და გუმათის ხესებშორის რაიონის დაბლობზეა დაგეგმილი. ეკოლოგები მოსალოდნელ კატასტროფაზე საუბრობენ, რაც კასკადის მშენებლობას მოყვება, თუმცა აცხადებენ, რომ ორგანიზაციას, რომელმაც ხესების კასკადის მშენებლობა უნდა დაიწყოს, ჯერ პროექტიც არ გააჩნია და ამ ეტაპზე მოსახლეობის გადასახლებაზე საუბარი ნაადრევია. პრობლემა სწორედ ის არის, რომ აქ დაიტბორება არა მარტო თქვა ეს სოფლები, არამედ იგივე ტყეები და სხვა მთლიანად ეს გარემო დაიკარგება. ორგანიზაცია ნამახვან ხესების კასკადმა პირველი ეტაპის სამუშაოები მდინარე რიონზე ხიდების მშენებლობით დაიწყო. 1997 წლის 12 დეკემბერს გაროს გენერალურმა ასამბლეამ 26 ივნისის წამების ცხოვრთა თანადგომის დღედ გამოაცხადა. სწორედ დღეს 26 ივნისს სახალხო დამცველმა ქსნის დაწესებულებაში არსებული წამებისა და არაადამიანური მოპყრობის შემთხვევებთან დაკავშირებით პროკურატურას მიმართა. საუბარია 700-მდე პატიმრის ახსნა განმარტებაზე, რომლებიც მათი უფლებების სისტემატურ დარღვევაზე საუბრობენ. ჯარდებულები საუბრობენ მათ სემენ ხემუშტებით, წიხლებით, საგნებით, ასევე ზოგიერთი მათგანი ახსენებს ელექტროშოკის მოწყობილობასაც, რასაც ხმარობენ თანამშრომლები. სახალხო დამცველი გენერალურ პროკურორს გამოძიების დაწყების მოთხოვნით მიმართავს. ქსნის დაწესებულების რამდენიმე ასეულმა პატიმარმა ომბუდსმენის წარმომადგენლებს სისტემატური სიტყვიერი და ფიზიკური შეურაცხყოფის, ძალადობისა და ღირსების შემლახავი მოპყრობის შესახებ აცნობა. ომბუდსმენის ინფორმაციით, პატიმრები ასახელებენ რამდენიმე პირს, რომლებიც უშუალოდ მონაწილეობდნენ მათი უფლებების დარღვევაში. 700 პატიმარი აწერს სახალხო გამოძიებას, რომელშიც მოწყობილია ისეთი ფაქტები, რომლებიც დადასტურდა გამოძიების დროს, სავარაუდოდ შეიცავს არასათანადო მოპყრობის და მეტიც წამების ელემენტებს. საგამოძიებო ორგანოებს მოუწევთ სერიოზული ნაბიჯები გადადგან იმისთვის, რომ ქსანში ეს კატასტროფული ვითარება, რომელიც შექმნილია მოპყრობის კუთხე პატიმრების გადმოცემით, მოგვარდეს. სახალხო დამცველი მიიჩნევს, რომ წამებისა და არასათანადო მოპყრობის პრობლემა პოლიტიკური ნების პირობებში მარტივად მოგვარდება და ამის მაგალითად პოლიციაში სისტემატური წამების აღკვეთა მოყავს. თუ იგივეს ექნება ადგილი საჯელასრულებს სისტემაში, დამერწმუნეთ, რომ ესეთ ფაქტები იქნება ალბათ ერთეული, ვინაიდან ამისგან დაზღვეული სამწუხაროდ არ არის არც ერთი ქვეყანა, თუმცა ამას რა თქმა უნდა იმ დაწესებულებებში, სადაც მე სისტემურად მიწევ საუბარი ამ პრობლემაზე, ადგილი აღარ ექნება, ამაში მე ღრმად ვარ დარწმუნებული. სამწუხაროდ ბოლო 2 წელიწადია ამ ტენდენციებმა იმატა. ექიმი მარიამ ჯიშკარიანი საჯელასრულების დაწესებულებებში წლების განმავლობაში მუშაობს. ჯიშკარიანი ამბობს, რომ წამებისა და არასათანადო მოპყრობის ფაქტებმა აშკარად მოიმატა, რასაც სისტემაში არსებულ დაუსჯელ ის სინდრომს უკავშირებს. ამგვარი საქმეები გამოძიებული არ არის. ანუ მე მივდივართ რაღაც გადაწყვეტილებამდე, რაღაც დასკვნამდე. დაუჯერობის სინდრომი ხელს უწყობს ამგვარი მოქმედებების განხორციელებას. მეცხრე ახმასსა და სასჯელახსრულების სამინისტროს დაკავშირებოდა, თუმცა სატელეფონო ზარზე არ გვიპასუხეს. იუსტიციის სამინისტროში კი განმარტავენ, რომ ომბუდსმენის რეკომენდაციაზე რეაგირება აუცილებლად მოხდება. დღეს მთელი დღის მანძილზე პოლიტიკური პარტიებისთვის შემოწირულობის სახით გაღებული თანხების წარმომავლობის შესწავლის მიზნით კონტროლის პალატაში ცალკეული პირების გამოკითხვა მიმდინარეობდა. მონიტორინგის სამსახური 32 პირის თანხების წარმომავლობას იკვლევს, რომლებმაც გადარიცხვები თავისუფალი საქართველოს ნაციონალური მოძრაობის, ახალი მემარჯვენეების, რესპუბლიკური პარტიის, კონსერვატიული პარტიის, ეროვნული ფორუმის, საზოგადოებრივი მოძრაობა ქართული ოცნებისა და კოალიცია ქართული ოცნების ანგარიშებზე განახორციელეს. გადავრიცხე ეტაპობრივად 15300 ლარი, რომელიც მქონდა ჩემი დანაზოგები. ეხლა თურმე აინტერესებს მაგ თანხის წარმომავლობა, როგორც ჟურნალისტებმა მითხრეს. მთავარი არის ის, რომ პარტია თავისუფალმა საქართველომ აბსოლუტურად გამჭვირვალე გახადა თავისი შემოწირულობები, ასევე კანონით დადგენილ 3-დღიან ვადაში ინფორმაციაც მიწოდებული იქნა თავის დროზე კონტროლის პალატას ამ შემოწირულობების შესახებ. ეს არის ადმინისტრაციული წარმოება. ფიქრობთ, რომ არანაირი პრობლემა არ უნდა იყოს, ვინაიდან ჩვენ გვაქვს აბსოლუტური დასაბუთებული ჩვენი არგუმენტაცია. მე როგორც ერთ-ერთი მონაწილე ამ პროცესისა, ჩემი დანაზოგიდან ეს პული გადავრიცხე პარტიას. მე მინდა რომ აი თანხები ჩემი დანაზოგი საიდან არის წარმოიწოდეს საზოგადოებამ და არა ავტოკრატმა და ბიუჯეტის უკონტროლო ხარჯავმა სააკაშვილმა.
Ղստպիլիսի սակալակո սասամարդլոմ գլոբալ կոնտակտ կոնսալտինգիս խութի ատասի լարի դաջարի մեպիսակիտխի մխարևիս դա ուստրավլած զալաշի դատովա։ Սակ մեղեխեպա Մարի գուլիրեբելի կոմիսիիս միր շետ գնիլ սամարդալ դարգովիսոպուսադը Գլոբալ տիվիստույս թանատգոմիս նիշնած սասամարդոստան դղես սոլիդարովա մեդի իստավիս ուպլեպիստույս սավրեպի չէ իկրիպնեն։ Սալաշի դատովա Մարգուլրեբելի կոմիսիս գադացխետիլ էվա։ Հանց չվիտրով կանոնի գվերդի Դամցութեպշի մացնոբեսրով մերեցիս ինցիդենտան դակավշովիտ գորիս ռայոնշի միմ դինարով Սադամիանթա դակավովա նոդար սխիտ լազը չոնի կորեսպոյնտի գորիդան Սաոբրով սպիրդապիրետրշի նոդար վիսակավովա մերեցի։ Ոդիշույլի ալեկսանդր չիղլած է լաշակ, եկոլաշույլի ալեկսանդր է տա ապսիշույլի դա թոքարդուլի ոսլեպիս ես ձևրեմի դղես դա ախլովի թորմունցից ուցիստին սամարդա դամցավումը սակութարի սախլեպիս շեսացրուլեպտան այուխանես, հարդուլոցնել կարտոլոցն է բաշի ասև է իմասաց ամբոբերոմ, ոլամատկանի իրատքվահունդը դաղակավես ուսապուծրոտ։ Երդերթի դակավեպուլի դավիտ բզիշույլիք է, երդերթի այմատական ռոմելից դղեղանդել ինցիդենտ ես դրոս սոպել մերջի Բագրատիս տադրիս սակիցղիս գանխլայի ունեսկո մորիատաս ծամետի ծլիստույս գադադո, շեսաբամսի ինիտիատիվիտ կոմիտետի սեսիազը գերմանիս դելեգացիա գամովիդա։ Բագրատ ձեր կոմենտարի գաղակետա պրեզիդենտմա Միխել Սակաշ Իունեսկո բագրատի սակետխիս գանխիլուա էրդիցլիտ կադադո, ամի ինցիատիվիտ կոմիտետի սեսիազը գերմանիիս դելեգացիա գամովիդա։ Չեն շեվիսց ավլետ էքսպերտա ռեկոմենդացի էբի, սակիտխի ուաղրեսատ սերիոզուլի է, չասրոմ ձալիան դիդի շեցտոմ էբի է դաշեպուլի, իսետի դիդի շեցտոմ էբիցկի, ռոմոստակ համոստորեբա Չվեն լակետըպտ ամաս իմի մեդիտ, ռոմ սակարթոլոս էկլեսիա գայիտուալիս ծինըպս իյունեսկո շենիշնըպս դա իտանամ շրոմլևս մրջևուլեպտան, կանացխատա գերմանիիս դելեգատմա։ Սեսի աշի մոնացիլ է ուալակողնից արմումատ գնելմա Համդենի մե սատի շամդակ յունեսկոս կադացխոտել էպաս թուրկաչիմ գոպի պրեզիդենտի գամոյխ մաուրա։ Դղս յունեսկոշի սխդոմայիկո, ռոմոզած բագրատի սիիդա նամող էպա մոյխսնա։ Չոնդիս մնիշնոլովանի արոմ բագրատի աղտգես, Պրեզտենտիտուս պատարա դետալի տածրիս դասավլետ մկլավիս պրոյկտիս ախալի վարիանտիա, ռոմելց իտալի էլմա արկիտեկտորմա ունդաց արմուատ գինոս։ Համդենած ծորատ գաղխմահուրա պրեզտենտմա յունեսկոս տղեմանդելի կատացխոտիլե� Ես արիս զալեն սուբեկտորի շեպասեպա, թումցա կրգնս պերոլի պերի ասև է առայերտխելած խադև դա իմասրում, կվելա ետապզը չույն սակարթվելո սակութար պոզիցիաս վատանխվարդությունես կոստան։ Սանձուխարուլ թսկի դևերտխել դամտգիստարու Հելիսուպլեպա բագրատիս գաղթնաս սեկտեմբերշի գեգմավս, իտալի էլմա արկիտեկտորմա կարտում խարես պրոյկտիս ախալի վարիանտի ու ախլոյս մոմավալշի ունդա գահացնոս։ Ութանխմոյբ էկլեսիասը դա խելովանև շորիս խթույս սախուրեպի պիմշիմ գուդուլիս ռոլիս տամաշա պրոտեստև են գանստակ ուտրավիտքի իմշեմ տխոշրոցած գուդելի գորգոլաճև զետգաս։ Գուդելի գորգոլաճև զելևան գլոնդիս մոգլեմետրաժյան պ
Dulebi Gorgolachev, the Pinmis episode, the Romosat Ecclesias, the Helovan Epsheris Tankmova Mohua, Arisakos Miznat, Woodlis Kasharjebas, Atradeps Pinmis Registry, Levan Gonti. Udlebi Gorgolachev, Modianda, Sgogo, Sapatars Losporumashit in Midis. I said, I'm telling you. Shushis hit the film is Kadaka Kasuli, what is Okshabat Mindinero, Beretta Sasuliero, Academy student, and Sasuliero, either not film is Kadaka Shet, but I'm with her. Kadaka Machkuma, that's a horrible Sabatro, Polsias Mimatunsa, Sabatro Polsis, Mustaubis Muhada, film is Kadaka Mind Chai Show. Incident is at the Gadatama Grace that sees Karishes movie, the Roman is Masalmo Kotoda. Mama Mikhail Botkoveli ambobs rom ftis sakurs upleba aqs sakhiebs rcheva mistes, tumtsa rcheva ar unda iqos gadametebuli. Sasuliero piris rolshi itamasho, es prekhelobat mimachnia. Chven vebrzodit amas da ar mogtsonda, rodesats kommunistebis dros deboda qela filmshi praktikulat sasuliero piris gasharjeba. Kinotsone Ninia Kakabadistvis sasuliero pirebis protesti gasagebia, tumtsa forma miughebeli, ambobs rom nebismieri chareva khelovanta sakmeshi daushvebelia. Artsert civilizebul kveqanashe khelovans ar utsesdeba ragatsa normebi, romotsats is ar unda gasdes. Moklemetrazhiani filmi Juris tsera, romelits proekt Tbilisi chemi khalakis ert-erti natsilia main chedga, tumtsa mkholod im kadrebit, romlis gadagebats rejissorma moastro. Utkhoetis mnishnelovani ambebi Turketsa da Siriashoris urtiertoba ukidurasat izabeba, ofitsialuri Ankara Damaskos dasjit emukreba. Aviagamanadgureblis chamogdebis shemdeg Turketi mezobel kveqanastan sazvars amagrebs da saomar mzatqopnas atsxadebs. Siris kmedebas NATO-s tsevri kveqnebi mkatsrad gmobeben da Turkets solidarobas utsxadeben. Turkish მთავრობა ოფიციალურ დამასკოს აფრთხილებს რომ ანკარა სირიის მხრიდან უსაფრთხოების ნორმების დარღვევას აღარ აიტანს და საპასუხო ზომებს მიმართავს. Ნებისმიერი სამხედრო ელემენტი, რომელიც თურქეთს სირიის საზღვრის მხრიდან მოუახლოვდება და უსაფრთხოებისთვის სარისკო და სახიფათო იქნება, სამხედრო საფრთხეს შეფასდება და სამიზნე დაღიქმება. Სირიის რეჟიმს ვაფრთხილებთ არ დაუშვა შეცდომა და ჩვენი გამბედაობა და სიძლიერე არ გამოსცადოს. Siri, საჰაერო დაცვის ძალებმა კიდევ ერთ თურქულ სამხედრო თვითმფრინავს გაუხსნეს ცეცხლი, თუმცა საფრენი აპარატი ამჯერად არ ჩამოვარდნილა. Სადამსჯელო ღონისძიებებზე თურქეთის მთავრობა 7 საათის განმავლობაში მსჯელობდა. Ერთ-ერთ ასეთ ნაბიჯად სირიისთვის ელექტრომომარაგების შეჩერება განიხილება. Ყველაფერს ვაკეთებთ იმისთვის, რომ საერთაშორისო კანონის ფარგლებში ჩვენი უფლებები დავიცვათ, მაგრამ ყველამ უნდა იცოდეს, რომ სირიის ქმედება დაუსჯელი არ დარჩება. Როგორც კანონის აღმასრულებელი ქვეყანა, თურქეთის საერთაშორისო კანონის არგუმენტებს გამოიყენებს. Turkish და სირიის ურთიერთობა ბრიუსელში NATO საბჭოს საგანგებოს ხდომაზე განიხილეს. Anders Fogh Rasmussenის თქმით, ალიანსის უსაფრთხოება განუყოფელია და NATO თურქეთს სოლიდარობას უცხადებს. Დამასკოს კი მოუწოდებს არ დაუშვას ვითარების ესკალაცია. And condemn it. Მიგვაჩნია, რომ სირიის ეს ქმედება დაუშვებელია და მკაცრ დაგმობას იმსახურებს. ეს კიდევ ერთხელ ცხადყოფს, რომ სირიის ხელისუფლება საერთაშორისო ნორმებს, მშვიდობას, უსაფრთხოებასა და ადამიანის სიცოცხლეს უგულვებელ ყოფს. Სირიის მტკიცებით თურქულმა F-4 ტიპის გამანადგურებელმა სირიის საჰაერო საზღვარი დაარღვია. Ანკარა კი ირწმუნება, რომ საფრენი აპარატი საერთაშორისო საჰაერო სივრცეში იმყოფებოდა. Yulia Tymoshenko's advocate, Ukrainian president, is in the same way as Sergei Vlasenko's candidate, Yanukovych, and the Ukrainian Tarobastan, the anti-corruption league, and the Daitros. Ex-premier is Samasam, the Khardam, the Uzena, and Samarslostan, the Sheikh, Ribamo, and the Ingevi, Tymoshenko's Gata, and the Sitkoven. Tu Yanukovych, Tymoshenko's Gata, and the Brzanebas, Gasems, Yulia Sertuchi Gamo Ushoben. Tu President, Samuda Mopatim Robas, Moitos, Tymoshenko's Hashim Telskorebas Gatarebs. Uganobas and Brzolis, Sadertik, Zasas or Garet Samar Zieba. Yanukovych is Missio Jackis, the Garamus with Zidangdek, Kamuzieba on the Dietz.